დღეს ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა შალვა ნათელაშვილმა ჭიათურაში წინა საარჩევნო შეხვედრა გამართა. ის ცენტრალური ბაზრის მოვაჭრეებს შეხვდა. ნათელაშვილთან ერთად იმყოფებოდნენ ქალაქისა და სვერის თემის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები. შალვა ნათელაშვილი ჭიათურიდან ქუთაისში გაემგზავრა. ჭიათურაში არის უძვირფასესი საბადო ადამიანების სახით, პირველ რიგში სულიერების სახით და მე რა თქმა უნდა ჭიათურის მარგანეცი, რომელიც შეინახავდა ხუთ საქართველოს ხელა ქვეყანას, რომ არ იყოს ის დატაცების და ყაჩაღობის ობიექტი და რომ არ იცვლიდნენ იქ 1000 პატრონების შეურნაძიდან დაწყებული ივანიშვილი დამთავრებული. ძალგონის არ დავიშურებ, მე მაგალითად მოვდივარ კონკრეტული საქმით, კონკრეტული პროექტებით, რომელიც შეეხება მცირე სასტარტო ბიზნესის ხელშეწყობას. აბსოლუტურად ამ პროექტს განვახორციელებ ამ რაიონში და კერძოდ სვერის თემში. ბრძანდებოდა ბატონი შალვა ნათელაშვილი და შეკვიდა, რომ ცხოვრება გექნება ძალიან არაჩვეულებრივი. მოგიდანა ესეთი ბროშურები და დაგვირიგეს. აგვისი პროგრამა წარადგინეთ, წავიკითხეთ, რაც დანაპირებია, აი, შეასრულებენ და მომავალი იქნება არაჩვეულებრივი, ყველასთვის ძალიან კარგი იქნება.